Komm. Egal, ist egal. Einer ist das denn? Gabriel! Mal! Субтитры Co to ukan? Pas mi se. Odijak, čakam odijak. Co to ukan, šen. Ukan. Trilla.
Okra! Shekura! Sherkineva! Chondi! Araperi, tüytan var çevirdi, araperi yari. Ne oluyor? Amo! Bokra! Shekura! Sherkineva! Sami numeri. Paçan. Biçevo. Pirveli numeri çağırdı tavidan. Pirveli numeri dabla çağırdı. Mokra! Shekura! Sherkineva! Давай, ты его аутсил.
Vamos, vamos, vamos. Taras gasa, la virgo. Chamodi, chamodi, chamodi. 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 Hoca gaza dikara. İde kek. Amiran, git Kamu ikan. Ara malo. Bak o akar ya. Bak o ay. İz kazı. Burti Sandro, burti mogu izebne, ra Sandro, ra. Biçe bu raodenoba utkharit ra tsitlebi 6-ია 6-ია გული გული Telefonu. Kuti yani ya. Kuti ya biçe bu kuti. Kaçırdı Lucic, kaçırdı. Şey gizli. Kaçırdı.
შედი, შედი, შედი. რაკში ხელი თამაში. არა გენაცვალე. ანუ ესე რომ ამომიგო ხერ და გადავდეს როგორ არა. რაბა უსვიდე რა ბეგულა. ჩომა ხაი ხაი. მოდი აი გამიწოდი აი. გამიწოდი. ხაი ხაი. აი სანო, სანო. დავაი, დავაი, შევე, ვეთამაშო. 2. 23. 5. გოლ! დაგნებავს. აკაი, აკი. ლურჯები უკანი მოძრავე ორი, ორი გამოდი. მოდი, მოდი. შეგვიძლია! შერკინება. სამი ნომერი მოვიდა ჩემთ. სამი ნომერი მოვიდა ჩემთ. ბოლო გაფრთხილება ამის მერე ჩვენ აღარ ვისაუბრებთ საერთოდ. გასაგებია ხა? ვიწოლისგან ადექი მაღლა გაეკეცი ორთაბძულას. გასაგებია. გავაგზელებ თამაში. სამი ნომერი. ბატონო, გოდი შემაზარ. ჭანო დაუდეკ. ეხლა ვში, ეხლა გადმოვედი, შევხედავ გენაცვლა. მეორე. ხელები ორივე გაშალეთ კარგად. აი კი. ბიჭებო, მეორე. მოდი, შემოდი. მეორე გამოდი, თევზ. მესამე. მოხრა. შეკურა. შერკინება. გახას. აი გამარჯობა.
გაჩერებული მაქვს. მომიჩვენეთ. მოდი ჩემთან გენაცვლე. სუფთად გაწვევიან და ურთაბძოლად გიგებენ და ამთავრე და თამაში გააგრძელე. გასაგებია. რა უნდა განიხილო? ახელო. ახელო. კეკე. შეგიძლია ვთამაშოთ? წინ თამაშიც ეგოლაში. აი და შემოაგდე. წინ ვარდნაც იყო რა გნებავს. აუტენობა? აი აკაი. ხუთი გაჩეთი, არ იმოძრაო. დაგნებავთ. შერკინება თუ 22? არა, შერკინება თუ 22? 22. ნებო ესეა და რუნდა გავწევ რა გამოდო. მიდი გენაცვლე, მიდი. რო გავაჩერე. უცებს გამოიწვლი რა. დაარი ბატონო. უცებს იწვლის რა. არა, ისე და. ვენი მოთამაშე ბუცებს იცვლის. კომენტი დარჩა. მიმატოს დავთ რომ გადავა 18. არა, დარჩენია. ორი. Take it!
მოი. უკანეყო. აა, ხატაბოჩი. ე, ჩემი, ჩემი. დიდი. ჩემი. შეტანილი. გაჩედი ლურჯი. რუსკას უყურე. მოვიდა. წითელი უკან, წითელი უკან. ლურჯები გაჩერდით. ხომარა მოძრაობა არ უნდა ქონდეს წინ. თოთხმეტი. კი. არა, მოლი იყო ჩამოყალიბებული და მე რა ჩააქცე. ორი ცხრა რა გინდათ აქ? ორი ცხრა ხართ. ხო არ შეიძლება? არა, გადი 10 მეტრა გენაცვალე. ხო და იქ იყავი, გადი. არ შემოხვიდე სანამ არ გეტყვი. შენ გეძინე, მაგრამ შენ დავაი, დავაი, ხო იქ, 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 ი
გააგზელებთ. უკან გავედით, უკან გავედით. გევარდთ. გევარდთ. ამინა ჯანო, შეიძლება მოკლედო. უჯარიმა, ვალო. დი. უჯარიმა, ვალო, გამო. გამო, ვალო. ვალო, აცენია. აცენია. ხელი გაკვიცაზე გაუში. გაუ გაუ გაუ. არა უბრალოდ. ბოჭავი გაუში ბოჭვა. გამოდი ბიჭო. აქ გეხარ, აქ გეხარ. მიშლება დავსო, მიშლი. გავალ ეხლავე. ვიცაზე ხარ ხელი? აქ აქ. ბოჭა ხელი! შიდავა. ბიჭო, ეს ვაჭრო, ეს ის. ბეტო! დავაი, შემო, დავაია. კი, კი, კი. ექიმი. მოდი, მოდი. მოდი, მოდი. როდის? მოდი. მოდიდან შემოხვედი. შემოუძერი. აბი, ესე გამოიძერე პირველი გასაგები. გადაწოცება. დავაგზავნე. გადაწოცება. პატრონი, რომ მაინტერესებს ისე. 10 წუთი და 20 წამი. 10 წუთი და 20 წამი. ბიჭო. დამიგავეთ. სისხლისთვის არის თუ შეცვლა? სისხლზე ხო? გამოჯონდი. დაი სისხლზეა. სისხლზე ჯონ. ბაბა მომე და პარა. ბიჭო, წინვარდნაც იყო და აუტიც არის, რომელი გნებავ? ჩარი ზურა. ჩარი უკვე. ვთავ დროს ბიჭო. მოხრა შეკრა შერკინება. გავა, გავა. ყველა ფერს ხედავ რა, აბსოლუტურად. ნათელ მომეც. სამა ნომერმა ხელი გაუშვა და ჩავარდა. არა, არა. მოდი დადი შენ gare. ლურჯები გვერდზე გავედი ჩვენ. კაი, ვაგზელებთ. კი, კი. ლაშა 15 მეტრიან სუყურე, ლაშა. კი, კი. 6-იანია, 6-იანია, 6-ია. ანუ ერთი კაცი მოაკდეს. ა 10 მეტრიანი ყურადღებით. გამოიგებით.
Мохра! Шекура! Шеркинеба! Моди чем-то генацул. Первый номер садгома. Ари, хаза талдиван! Ну ладно, супи дате соба. Да, упи дате соба! Шиди! Ну как гадит?
გაჩერდით, ლურჯი გაჩერდი. დავედით. ნომერი შეგინით. ის არის ხომ ძიმე საღიბათო თამაში, მაგრამ ყურადღებით აერში, აერში ხელის ყურა. ყურა ორი წუთი. კი განაცხადე. შეგიშა ხომ ხელს და ძახში რაც მეუნები. ორი წუთია. ორი წუთი დაჩენ და ყურადღებით იყავ. დები, ხოი. ყურადღებით. რამდენი ბიჭებო? დები, ხოი. ხოი, ბიჭები. ხოი, ხოი, ბიჭები. ხანა უღური. ორი წუთი დაცა, ორი წუთი. მაქტი! მოიდა! ბრავო! ზიგი ჩანია! ხოი, ჩანი. აი, აი, აი. ფეხიდან იყო. მანიშკა! ჩებო! აჩა, ფრისტა, აჩა, აჩა. მორ! აქ ფეხი იყო. იქ ბიჭებო ლურჯისგან ფეხი იყო, ამიტომ წინ თამაში არ ყოფილა. ერთი წუთია დარჩენილი. ერთი წუთია დარჩენილი. ერთი წუთია, ჯერ ოქო. სამი კაიკო. ოშა შეგადეგი ხაჭო. პირველივე მოძრაობა ქონდა იქ. მეორე! ვან, არის ხაჭი. შემო, შემო ანირანდა. მეორე! სიგი რომელი ხარ? აი, აი, მოხრა. მოხრა! აი, ბიჭი. შეკრა! ბიჭი ხო, როგორ უნდა ბაჭო? შერკინება. ბიჭი ხაბა გილეცვად და. ხო, მიათი, მიათი წავა. აიტანო. და დაშა მე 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 ბოლო ბოლო გათამაშება. ბოლო გათამაშება ხო? აუჩხო არ გადასულა. ბოლო არ დაი მაიც ალკიო პაერტი და ბოლო გათამაშება. თავი დებილო. ბიჭა მაქსიმუმ შეტევა, შეურაზებთ რა. თაზი. მეორე. კიდე 19 თამაშია საწახო, შეჩეთ შეგემი. მე რავი დამიდექი. მოხრა. ჩემი ეს ბოშა. შეკურა. შერკინება. არტი! არტი! ორი სამი არტი! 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 ანუ თუ გინდა დამთავრება ჯერ უნდა გავათამაშოთ და ანუ გააცნეთ რომ კი მადლობა ანუ შეგიძლია ჯერ გაათამაშოთ თუ დამთა კი კი
წითლები უკან, წითლები უკან. შაუტ, შაუტ. 10 მეტრიანი. აიქო. 10 მეტრიანი გენოცონ. უნდა გახვიდე უკან. ათი მეტრის დადიუში როცა ხარ უნდა უკან გახვიდე, გამიგე? იქვე იყავი. ხდები? ხო და რას გეუბნები, უნდა 10 მეტრი დაშორებული იყო და მე რე დაიწყო მოძრაობა. შენ უკვე ეგრევე ბუთის დაცემის ადგილთან უნდა იყო. ხო, აი მაგითო. თორე ისე კი გაგიყვანა იმან. აი ხა შემოვა ამ შეტევის. გამისტორდი. ის აქ სანდრო რამდენი დარჩა? გავიდა? შეტანელია. უკან ცოტა. ადამიანი. Моди, он. Ай, чаку. Дава. Дава, юбе. Дингунишян, дава, сиди, сиди. Порио ту. Егереве цади. Леуба. Ошен шуйчен хата. Еге, шуни да. გაჩედი ორი აუდე ეხა შეგიძლია
კარგება თამაში გორმოდა მეოთხე გუნდზე სამი შაფის ბოლოზე მელა გაიტანა ალექსანდრე გუშაშვილმა მონელი 4 Okay, gonna try. Убирательство самашо, убирательство. Проблем. Зелдеба убирательство. Катади скара. Орлеме кидай. Экинате. Пасама Катади скара. Поти, мали. აი ეს თამაში ბიჭო 12 ნომერი ბატონო იქე ბიჭო რამდენი ბატონი ბიჭო რამდენი ყურაზები დემო ხო რამდენი ბატონ ყურაზები დემო ერთში ბიჭო მაგარია თოვი არა უჟუკა გამისტორდა ჩქირო ჩქირო დადე დადე კამი ბალო შუკულე კოპი ჩემპიონია ოზორის გარეთ ხარ შეტანილია ათი ნომერი ლურჯი 10 გადის ლურჯი 10 გადიხარ პირველი გადის ლურჯი კიდე ექვსიკაცია 6-ია ერთი გავიდეს გურა პერისტალი და ნომერი 22 ნიკა ნიკი. ავანდი უკიკადო, შეი ავანდი უკიკადო. ამირა შედი. უპირატესობა, უპირატესობა. იდექი. ძელდება უპირატესობა. ხელი გაუშვი. რაკ! ძელდება უპირატესობა. არა ძელდება. არა უკანე ხო დაერ რა ძურა და ძურა ნუ ხა მოიჯარო მოიჯარო შე ქოთ არა გძლდება 22 Oh!
22 ნომერი. Ekimi. Bicho, bonus. Çavurte biçe budro. დავიწყოთ. ზურგი ისა, მომგები ზურგი გახსენით, კაი? ბურთიანის ზურგი გახსენით. ცვლილება წითლებში, სამი გადის. ლაშა 15 დღეანი. კონტროლი. ცელდება უპირატესობა. ვერ გამოდი. ნომერი 9. ვიზე ბატონო. ვერ დიდა შესვლა თუ ჩარსვლა. ვიზე გუდია. 19 ნომერი. მეც აღარ ვისაუბრებთ, ორი ზედიზედ გადამული გვერდებია. მეც აღარ ვისაუბრებთ ჩვენ. ნომერი 12 გადის თორ გავიდა. დაიკინე! დაიკინე! აგარ ამის არ გადაგორების უპირატესობა Stop. Номер. Ксин номер чемтан. 6. აკიდან, აი. აი აქედან წეტილი ანუ იქ არ არის. ჩვენ გაიწიეთ ეს რა და არ გადაგორება იყო ბიჭებო. წითელი 10 გადის 10. 30 ბოდიშ 30 ნომერი. კი. ვაი დაგი. კი. შემოვიდნენ. შემოუშვი სანდრო. ცხრამეტი ნომერი და სამი გადიან ლურჯებიდან. ცხრამეტი და სამი. გაჩერებული მაქვს, კი. 19-ის მაგივრად სანდრო, ვინ შემოდის?
Sandro! Adari mere. ეს 18 და 1 გაჩერებულია, კი. ოჯიკო, მალე მოვა. ო, დრო ჩავრთე ბიჭებო. თორმეტი ჩემია. აი ნელა ხო თავის ფეხს და აი ჩვენი ამ ფეხს და ადედვურთ ოქრა შეკურა ისე დისტანცირებაზე დარჩი თუ ორივე შეიძლება რაღაც შემოდეს давай მეორე 5 გარეთ ისა ლაშა 5 მეტრიან მეორე ხელი რეზო ჩემთან უკვე მოხრა შეკურა გავარ შერკინება გავარ შეიძლება შეიძლება იდეკი უკანარი არაფერი პირველი წითელი მე ესე დავინახე გენაცვალ ეგრე დავინახე პირველი წითელი გადის პირველი წითელი ბიჭებო პირველი მე ეს ორი წითელი აკარი ბიჭებო აი მოხრა შეკურა გავარ გავარ შერკინება გავარ პირველის და სამის დაბლა პირველი ნომერი მუხლი დაბლა და ვარდები პირველი ნომერი არა მერე რა არასორი მოწოდება მოდი ხვა ტელეფანი აუტი რაოდენობა ექვსი ნომერი გადის წითლების მოდი გენაცვალე მოდი ხატო
ჩემი ფიტა. აი, ხაცა! არა, რას ამბობო, რა კი დადგა და ისე გამოვიდა. უპირატესობა ჯარიმის. შვიდ გადადის კარა. დამთავრდა უპირატესობა, უკან გავედით, უკან გავედით. დამთავრდა. ოი ხარიმა! ან დადგა და მე რე გამოვიდა რა და ის ჩარჩენილი უკვე აღარ უნდა იწება აბსოლუტურად. სასტრაფოში დარეკონ უთხარი სანდრო სასაკაცია რა გოგი რა აგურა ზუსტად არის 20 წუთი წამა. შემოვიდეს, ნუ შემოვიდეს. ძალიან მთხილად ბიჭებო. ესენი მიაწოდეთ რა. ხო, თქვენია. გახდება. თქვენია შეგენები. იმათა აქვს. მოში მეორე ხაზე სული გა. იმას აქვს ნესტა. ქეშუაში აი ეს გამოდის პირდაპირ. ვიტნე ია რა მაინტერესებს? მე რა სანამ დავწერე შეხების ხარ აქვს. შეხების ხა კონტაქტის მოთხმის არ ამარი შეხების უნდა. ეს უჭერია რა გენ და დასულა ხო შემო. ოი საცი მინა. კარგი შედალაგებული ბიჭებო, ვერ ვაგძლებთ რა, იმიტომ რომ იქ რო რამე კონტაქტი და ის მოხდეს. ეს მუნქვა შევიყვანო. მაგრამ სასტაფოსელოდებიან ესენა. რა ფიქრია? ლეჟან კან ნაჭერი რა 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 რა. ჩაროლი ხო არის, ხო. საკაცო როგორ არის?
ну да, арифтинг, там так. Ის ბიჭები ვინ თამაშობენ გავიდნენ თუ ყველანი ვართ ყველა ვართ ყველანი ვართ ბიჭებო მოხრა დავაოდო დავაოდო შეკრა ჯერეგრევე გადადიხარ თავი გაქვს გარეთ უარს ბატონო არ ბიჭო ნახოს არენო მეორე მეორე ცოტა გახსენი მხარი ო კაი მოხრა შეკრა შერკინება მატრიალებს ერთი მხარე უკან მოდის მეორე გვერდზე ანუ სამი გავიდა უკან და გვერდზე გამოვიდეთ. შენზე არა, მთელ გუნდზე იყო. შენ ვინაიდან წინ არ წახვედი, ისინი მე გვერდულად დატრიალდნენ. 6 მო. აშავა დაიმახსოვრე უპირატესობა ჯარემეს ოდი განს მეორე ძრო არ დავა კიდე გავა მეორე მეტყვიან ერთ სამთ აცუთიანის ძრო როგორ არის? ერთი წუთი დარჩა პირველ აცუთიანს. შედი, შედი ხაბა. დავაი, დავაი, დაიძაბი, დაიძაბი. დაიძაბი, იარე, იარე. იარე! იარე! დავი, დავი. დავი და გამო გასა. ვენია, უპირატესობა! მაგრამ ის ეგაა. მარტო უპირატესობა ჯარმის. იდეკია, იდეკია. გარდა და ვანო გარდა. ერთი მოწაობა. ისა ორი ნომერი აკეთე დიდან ეყავი კი შემოსული ყურადღებით არა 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 მე გადადიხარ ძრები მე გადადიხარ ვითელი შემოუში სამრო არა მადლობა
და ხო ამიობენ შოკა 15 წუთია ალო 15 აი იყავ 15 წუთია ხო კი Что гада ты чара? Окидеки, окидеки. Сама шут. А ну ах, леста. Гада каре, шведия, гада каре. Бату, сара пере, ара витаре генацвале. Шахурули бурти, сла кондат. Ке. Ай, кац годи. Ай, мара годи, аэробакле пиохазели. Пиохазели шимо. Пиохазели гуйда. Ники, бади. Тро кавчер. Ноч. Намени гохт. 14 წუთი. Дрозе ეხა, სანდრო, გადაწყვეტე, ეხა 1 საათი აქვს დგევართ. შემოიყვანე რა ის ბიჭი, რას უყურე? შავთე დრო ბიჭებო. გამოიყენე. დაჩი. ჩო არა, ხედი არა. ბაჭო. ბაჭო. გადადიცხარა თუ ამეთი. რაკ. ავიგე. აუ ბაჭო, აუ ბაჭო. ვერ მე მოხდა მე. 13 წუთი. დია! დია! აჩ ჩემი დიაი პოზიციის კაცი დავამო. აი ტირო არა. ვინ დაინტრო მითხარი? ანუ მერია დაატრეული. შეცვლები აღარ ქონდა? არა. იმ ხანომის დამტრევას მოხვა რამე რეაგირება? რეაგირება? ანუ ანუ აჯარიმა. თუ ისე დაინტრო. ისე დაინტრო. არჩეული. არჩეული, მართლა არჩეული. არა, როცა აი რეაგირებადი და სერიოზული ტრავაა მაშინ რა. არ შემილე. ხო და არ შემილე, არ შეიძლება რა. დაღო ბა. თამაში გამოდა 12 წუთზე. მეორე ფინალის ფარული ჩემპიონატზე გაიტანა მანუჩაი გიგოლი ნომერი 8. ამდასახაში ესულა ბაქო გოვაკიძე ნომერი 5. კაჩეთი თურზე, კაჩეთი 18 ჯერ. ვარ.
ორი გაჩერდი. Ugan! Nişli! Hakim ya! Dur. Ikar harici olmaz mı kedi? Pat sada. რა თქმა უნდა თუ ინე შეერყევა, აბა რა უნდა ქნათ ხალხო, რა კითხვის ოცო? იო, აი დაუძახე. გისმენ. ათ წუთ ნახევარ. შეცალეთ ბიჭო ამას. უგუ! გავიგე და. ეხა ამით რა უნდა ქნათ, როგორ უნდა მივხედოთ? უთხარი სანდრო საკაცე წამოიღონ, რომ ეს ბიჭი გაიყვანონ. აბა სასტრაფო საკაცე არა აქვს რაცო? ბიჭო გასაგები ამარა ის საკაცე ხო შეიძლება რომ ეხა იქამდე მაინც მივიყვანოთ ბიჭი. არა რა დგომა კაც. კონტენცი არის. საკაცე უნდა გააჩვენო. მოდი მაშინ. დავა, რამდენი. იქნებ როგორმე, აი ბიჭებო, ისე თქვენ. თქვენიაო. მოდა არ გინდა თქო ამის ტრამვაი. მოიცა. დაწერებები. გავი ცუთ ნახევარი. კი. ნიგამ ხო, კარგი. ურთი რუსთავისა, მაგრამ ის ბიჭები არიან მოთამაშეები, მოსასვლელი. ვინც გაიყვანეს. და აწუთ ნახევარი. ურადღენ. ბიჭები გაკლიათ, ხო, ვინც გაიყვანეს. ეკას და შენა ხოიცი. აი ხანეს, შენა შემო. როდეს ხებო თამაში წელდება, აი. ოჩო, მალე. ოჩო, გოგი. მალე. ოჩი გაკი, გოგი. რუსთავს არა. არის ვინმე კიდე? რუსთავის არის ტელეფონი. აი მოვიდეს ეხავე, შემოვიდეს. დროს მოგიშეიტი.
ჩავრთე ბიჭებო დრო. დაიწყე. ორის გარეთ ხარ. ვარდნა იყო კი. იმანდოდა. შენი ხელიდან ბურთი წინდა. შეკინე მარტო. ეხლა ვიღა. შეეხო ვინმეს მე. არა, არა. ასულთან გაი. რა გნებავთ აუტი თუ შეკინება? კი. აა შეკინება თუ აუტი გვიჩი არ ჩავა რა? კი, გენაცო. შოთი. არა, იუნი შოთი. აი ხა შენი მაქსიმუმი ჭირდება. ვაგზელებ და თამარს ვაგზელებ. მოდი გენაცვალე. აი ხო, ანი იცქმო და ნორმალური. ხაშალე. კი ნაიტი, ხოცი. აი ხო, ასალი. ნერე! ხაშალე. ხოცი. ბოხრა. ვიტიტებებს მიყევი. მოხრაზე მოიხარეთ. აი ხო, მოხრაზე მიშე. ეს ვი? ბაზაკი. ეს გალეთახელი. ხაშალე, გაიდან. მეორე. ეკა. მეორე. მაგრატე. შემოვი. ფერჯაშენო. მოხრა. შეკრა. ახა. შერკინება. Yeah.
აუჩი გადაიტანე. აუჩი. ნესტა მომედრო. სამი ნომერი. აი ეკა. შერკინე. სამი ნომერი ჩავარდა ბიჭებო. ჩავარდი. მეთამაშო თუ. აუხსა შენ ახლა. შემოვიდეს. მოიცა შემოვიდეს, მოიცა. მოიცა. ცოტა გვერდზე გავედით. ლურჯი პირველი გავიდეს. ა მე ჩემზე. გამოუშვი. დეკი. ატოა. აუჩი ხელი მარცხო. არაფერი გამოიყენე. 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 გამოიყენე ადლებს. გევოთ. გაჩერდით, გაჩერდით. ჩარა გადი ბიჭო გადი მალავდა გადი შენი მალავდა არგი ვიდა გაუში ხელი. ციტელი გაუში. გაუში ციტელი გაუში. არ არის თამაშო. უკან რა. შეტანელი, გაჩერდი რა. გამი მახსოვრე ნომერი. ბავში მე ფინანსი აძი. აძი აძი. ალე. ოზდა სამი მაღალი ბოჭვა. ყველა ერო ერო ჩავი ოჰ ჰალო ჰალო ფრანგები ცოტა
შეკრული კაცი უნდა იყოს მოგერთან უკან გადის. ხუჭა მომეში. შენგენაცო. როარის დამსაჭი. ხახვა. როარის? ხახვა. კი. ხახვა სერვი. 30 წამე. დავა. აი აუტი. ანუ მომკვეთი გავიდა უკან არ დარჩა ბუთიან თან. ბუთის მომკვეთი. ვინც მოხდები გავა. კი. კიო. კი. უნდა ნოუ. ჩემთანაც მორჩა ბოლო გათამაშება. უნდა მოუ. ესო, ამას დაუდექი. ოპოდია. მორჩა, მოდი. ოპოდია. აღარი ხომ გაიწევი. პირველია, პირველე. აუდა. აკვა. გვერდიდან გადაყრა გინაცო. ხო, აი რო შეხედი გვერდიდან მაგიტო. დამთავრებულია.